სახლი სჭირდება ყველას. ეს მინიმალური პირობაა ადამიანური არსებობისთვის. თუ არ გაქვს სახლი, ესე იგი დაბალია იმის შესაძლებლობა, რომ შექმნა ოჯახი, მოიწყო სივრცე პირადი განვითარებისთვის. სახლის გარეშე კარგავ იმას, რაც ღირსეული ცხოვრების წინაპირობა უნდა იყოს. საქართველოში კი ძალიან ადვილია დარჩე უსახლკაროდ. დღეს არსებული სოციალური დაცვის პოლიტიკა, უფრო სწორად კი მისი არარსებობა, ყველას გვაგდებს რისკის ქვეშ. დავკარგოთ უკანასკნელი საცხოვრისი. ამის მიზეზი გაუთვალისწინებელი შემთხვევები შეიძლება გახდეს. ისეთი როგორიც არის შემოსავლის გარეშე დარჩენა. თამაშზე დამოკიდებული ოჯახის წევრის მიერ აზარტულ თამაშში წაგებული დიდი თანხა ან მოულოდნელი ხარჯი ჯანმრთელობისთვის. ბანკისგან ან თუ კი დაბალი შემოსავლის გამო ბანკი უარსგეუბნება, კერძო მევახშისგან კიდე უფრო მაღალ პროცენტში აღებული სესხის გასტუმრება. მაღალი უმუშევრობის ფონზე ბევრისთვის შეუძლებელი ხდება, რაც საბოლოოდ სახლის დაკარგვით და გამოსახლებით მთავრდება. გასული ორი წლის განმავლობაში აღსრულების ბიუროში გამოსახლებაზე 1300-მდე განცხადება შევიდა, რაც უახლოვდება წინა 4 წლის ერთად აღებულ მაჩვენებელს. წლების მანძილზე სახელმწიფოს არ წარმოუდგენია უსახლკარობასთან ბრძოლის არავითარი ხედვა და სტრატეგია. არ უკვლევია გამოსახლების სისტემური მიზეზები. სახელმწიფოს არ შეუქმნია სერვისები, რაც დაეხმარებოდა გამოსახლების წინაშე მყოფ ადამიანებს საცხოვრისის შენარჩუნებაში, როგორიც შესაძლოა იყოს კონსულტაციების სამართლებრივ და ფინანსურ საკითხებზე, მოლაპარაკებების ხელშეწყობა კრედიტორსა და მოვალეს შორის. გამოსახლებისას მოსამართლე მხოლოდ იმით ინტერესდება, თუ დავის მომენტში ვის ეკუთვნის სახლი იურიდიულად, დოკუმენტების მიხედვით, და არ ინტერესდება იმით, თუ რა სოციალურ მდგომარეობაში იმყოფება ადამიანი და მისი ოჯახი, რომელსაც სახლი ჩამოერთვა. სასამართლოს გადაწყვეტილების გასაჩივრება არ აჩერებს გადაწყვეტილების აღსრულებას ანუ გამოსახლებას. გამოსახლების პროცესი ხშირად უგულვებელყოფს ადამიანის ღირსების დაცვის პრინციპს და არ შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. აღსრულება არ ჩერდება ზამთრის პერიოდში. ხშირია ადამიანების ზალით გამოყვანა, ავეჯის გამოყრა. უკვე გამოსახლებული ადამიანებისთვის საქართველოში მუნიციპალიტეტების უმრავლესობას მათ ტერიტორიაზე არ გააჩნია უსახლკარობის რეგისტრაციის წესი. მათთვის საცხოვრისის შეთავაზების ადეკვატური სერვისები. შესაბამისად, გამოსახლებულები იძულებულები არიან იცხოვრონ ღია ცის ქვეშ, თავი შეეფარონ მეზობელს, ან ნათესავებს, ან საცხოვრებლად გამოუსადეგარ შენობებს. საკუთარი მოსახლეობისადმი ასეთი უყურადღებობა ბიუჯეტის არაგონივრულ ხარჯვასაც იწვევს. მაგალითად, რამდენიმე მუნიციპალიტეტი ქირას უხდის უსახლკაროებს ყოველგვარი გეგმის გარეშე. გამოსახლებასგან დაცვის ღონისძიებებს გადამწყვეტი როლი აქვს და ხშირად იმაზე იაფი უჯდება სახელმწიფოს, ვიდრე უკვე გამოსახლებულ ადამიანებს ეზრუნება. მოვთხოვოთ სახელმწიფოს, შექმნა სტრატეგია ამ პრობლემის დასაძლევად. მოვთხოვოთ მას, შეიმუშაოს ეფექტური მექანიზმები, რათა ადამიანები არ გამოასახლონ უკანასკნელი საცხოვრისიდან.